გაჩერდა ძალიან მნიშვნელოვანი თემაზე უნდა გესაუბრო. მშობლების სხვადასხვა ჯგუფებში, კომენტარების ველში, პირად შეტყობინებაში ხშირად შევიან, ჩემი შვილი უკვე 3 წლის არის, 2 წლინახევრის, 2 წლის და საერთოდ ვერ საუბრობს, ერთ სიტყვასაც ვერ წარმოთქვამს, ან ინგლისურად იცის ბევრი სიტყვები. საიდან? რა თქმა უნდა, ეკრანიდან. ხო, მოდი აქ გავჩერდეთ. ძვირფასო მშობლებო, იმაზე საუბარს აღარ დავიწყებ, რომ ადრეულ ასაკში ეკრანს როგორი დიდი ზიანის მოტანა შეუძლია. გასწავლით, რას უნდა მიაქცევთ ყურადღება, როდესაც ბავშვი არ მეტყველებს. ზოგადად მეტყველება ეს არ არის სარკე განყენებული პროცესი. ეს არის კომპლექსური პროცესი. როდესაც ჩვენ საუბრობთ ენა, მეტყველება, კომუნიკაციის განვითარებაზე, ჩვენ უნდა შევხედოთ ამას ძალიან ჰოლისტურად. მოდი დავიწყოთ ამის დეტალურად ჩაშლა. როდესაც 2 წლის და 3 წლის ბავშვი, განსაკუთრებით 3 წლის ბავშვი საერთოდ არ მეტყველებს, რა თქმა უნდა, საგანგაშოა და საჭიროებს სწრაფ რეაგირებას და სწრაფ ჩარევას. დავიწყოთ ახლა, რა არის პრევერბალური უნარები? მეტყველების წინარე უნარები. მანამ სანამ მეტყველება განვითარდება, ეს უნარები უნდა განავითაროს ბავშვმა. ანუ ბაზა და საძირკველი რა არის მეტყველების უნარების, მოდი ჩავშალოთ. პრევერბალური უნარები. დავიწყოთ. პირველი, ეს არის იმიტაცია. იმიტაცია, რომელიც არის როგორც მოტორული, ასევე ვოკალური. თან მე აგიხსნით, რას ნიშნავს თითოეული მათგანი. მეორე, ეს არის თამაში. თამაში, როგორც ფუნქციური, ასევე წარმოსახვითი. შემდეგი, ურთიერთობისადმი ინტერესი. შემდეგი, გაშუალებული ყურადღება და ბოლოს, რეცეპტული ენა. რა არის იმიტაცია და რატომ არის საჭირო, რომ ბავშვს განუვითაროთ იმიტაციის უნარები. იმიტაცია, როგორც გითხარით, შეიძლება იყოს როგორც ვოკალური, ასევე მოტორული. ვოკალურია იმიტაცია, როდესაც ბავშვს შეუძლია მიბაძოს, გაიმეოროს ხმებს. მაგალითად, თვითონ შეუძლია გაიმეოროს ან მაგალითად, კატა როგორ აკეთებს? მიაუ, მიაუ. ბავშვიც იმეორებს. რაც შეეხება მოტორულ იმიტაციას. მოტორული იმიტაცია. ბავშვი იმეორებს მოქმედებებს. მაგალითად, დაუკარი ტაში, დაუკრა ტაში. ავხტი, შემდეგ თვითონაც ახტა. ანუ ის იმეორებს იმ მოქმედებებს, რასაც ხედავს და რასაც ჩვენ ვაჩვენებთ. იმიტაცია არის სწავლის მთავარი მექანიზმი. თუ ბავშვს არ შეუძლია იმიტაცია, მას უჭირს სწავლა. გაშუალებული ყურადღება. ერთსა და იმავე ობიექტზე ყურადღების მიპყრობა. მაგალითად, წიგნს ერთად ვკითხულობთ. მაგალითად, გადავშალე, მე ვუყურებ კურდღელს. თვითონაც უყურებს კურდღელს. ანუ ჩვენი ყურადღება მიპყრობილია ერთი და იგივე საგანზე და ობიექტზე. ერთი და იმავე ობიექტზე ყურადღების გაზიარება, ყურადღების მიპყრობა პირდაპირ კავშირშია სიტყვების მნიშვნელობის გაგებასთან. ურთიერთობისადმი ინტერესი. ბავშვს აინტერესებს ურთიერთობები, აქვს мотиваცია დაამყაროს სხვებთან კომუნიკაცია და სიამოვნებს ადამიანებთან ურთიერთობა. თამაში. თამაში არის როგორც ფუნქციური, ასევე წარმოსახვითი. მნიშვნელოვანია ბავშვმა იცოდეს ერთიც და მეორეც. რა არის ფუნქციური თამაში? მაგალითად, მანქანა. ვონ, მანქანას აგორებს. ბავშვს შეუძლია ნივთების, საგნების გამოყენება დანიშნულებისამებრ. რაც შეეხება წარმოსახვით თამაშებს, ეს არის ვითომ თამაშები. ბავშვს რომ შეუძლია რაღაც სცენარების შექმნა. მაგალითად, თუ შეუძლია ვითომ დააძინოს თოჯინა, მაგალითად, ვითომ თუ შეუძლია ისაუბროს ტელეფონზე, ოღონდ არა ტელეფონით, არამედ კუბიკით. ფუნქციური და წარმოსახვითი თამაშები. ეს არის ენისა და სიმბოლური აზროვნების განვითარების წინაპირობა და თამაში, როდესაც ბავშვს არ შეუძლია, შეუძლებელია, რომ მეტყველების უნარი განვითარდეს. ბოლოს, რეცეპტული ენა. ეს არის იგივე გაგების უნარი. ბავშვი რამდენად რეაგირებს სახელზე. ბავშვს რამდენად შეუძლია მარტივი ინსტრუქციების შესრულება. ბავშვი თუ ცნობს სიტყვებს, მაგალითად, ეუბნებით, მომეცი მანქანა. ამ დროს მანქანას გაწოდებთ თუ ბურთს. იცის სიტყვების მნიშვნელობები? დააკვირდით. თქვენი საუბარი და ინსტრუქციები
რამდენად აღიქმება მისთვის სწორი ფორმით და რამდენად რეაგირებს ამაზე, მანამ სანამ რეცეპტული ენა არ განვითარდება. ექსპრესიული მეტყველება ვერ წამოვა. ექსპრესიული მეტყველება ეს არის ჩემი ფიქრების, აზრების, სიტყვიერად, ვერბალურად გამოხატვის უნარი. ამრიგად, რეცეპტული ენის განვითარება წინ უსწრებს ექსპრესიული მეტყველების განვითარებას. თუ ამ უნარებიდან, რაზეც მე გესაუბრეთ, არც ერთი არ არის განვითარებული, ან რომელიმე სუსტად არის განვითარებული, ეს შეიძლება მიანიშნებდეს მეტყველების განვითარების დაყოვნებას, ან რომელიმე განვითარების დარღვევას. ამრიგად, ძალიან გთხოვთ, ნუ დაუჯერებთ სხვებს, რომლებიც გეუბნებიან, არა უშავს. ჩემაც გვიან დაიწყო საუბარი. არა უშავს ამეტყველდება. არავითარ შემთხვევაში. ყოველი დღე, ყოველი საათი არის ძალიან ძვირფასი, როდესაც საქმე ეხება ბავშვის განვითარებას. 1 წლის ბავშვს უნდა შეეძლოს 1 სიტყვიანი წინადადების წარმოთქმა, 2 წლის ბავშვს უნდა შეეძლოს 2 სიტყვიანი წინადადების წარმოთქმა, ხოლო 3 წლის ბავშვს 3 სიტყვიანი და 4 სიტყვიანი წინადადებების წარმოთქმა. და თუ ამ ასაკში ბავშვს არ აქვს ჯერ განვითარებული ეს უნარები, დააკვირდით აუცილებლად აი იმ პრევერბალულ უნარებს, რაზეც მე გესაუბრეთ და მაგის მიხედვით იმუშავეთ. დროებით დამიწერეთ კომენტარების ველში. რა სირთულეებს აწყდებით აი ამ მიმართულებით.